ჩამოვარდნილი თვითმფრინავის დამხმარე პილოტს ავიაკომპანია German Wings-ის ხელმძღვანელობამ შვით და გაწონასწორებულ პიროვნებად ახასიათებს, თუმცა გაჩნდა ერთი ვერსია, რომ შემთხვევამდე რამდენიმე დღით ადრე ლიუბიცი მეგობარ გოგონას დაშორდა და ფსიქოტროპულ მედიკამენტებს იღებდა. ანდრიას ლიუბის ფრინავის კურსები წარმატებით ჰქონდა გავლილი. მიუხედავად იმისა, რომ მის ანგარიზზე ფრენის მხოლოდ 630 საათი იყო, კარგ პილოტად ითვლებოდა. German Wings-ის ხელმძღვანელობა გამოძიებასთან თანამშრომლობს. ლიუბიცის სახლის ჩხრეკისას პოლიციამ პირადი კომპიუტერი ამოიღო, რომელიც მნიშვნელოვან ინფორმაციას შეიცავდა. საფრანგეთმა გამოძიებაში დახმარება გუშინ ფედერალურ ბიუროს თხოვა. დამხმარე პილოტმა თვითმფრინავი, რომ გამიზნულად ჩამოაგდო, ამ დასკვნამდე შავი ყუთის გაშიფვრის შემდეგ მივიდნენ. საბორტო ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ კატასტროფისას პილოტის კაბინაში მხოლოდ ლიუბიცი იმყოფებოდა. საპირფარეშოში გასულ პირველ პილოტს მან კარი არ გაუღო და სავარაუდოდ დაშვების ღილაკს დააჭირა ხელი. 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ ამოქმედებული წესის თანახმად, პილოტის კაბინის კარის გასაღებად საგანგებო კოდი მხოლოდ ეკიპაჟის წევრებმა იციან. თუმცა კოდის ცოდნის შემთხვევაშიც კაბინაში დარჩენილი ადამიანის გადასაწყვეტია კარის გაღების უფლებას მისცემს თუ არა შესვლის მსურველს. შეცდომა იმაში მდგომარეობს, რომ კაბინაში მხოლოდ ერთი ადამიანი არ უნდა ყოფილიყო. წესით, რაც არ უნდა მოხდეს კაბინაში, ყოველთვის ორი პირი უნდა იმყოფებოდეს. ან თუ მაინც და მაინც ერთის გასვლის საჭიროება არსებობს, მას დროებით ვინმე სხვა უნდა ჩაენაცვლოს, მხოლოდ ისეთი, ვისაც ფრენის გარკვეული ცოდნა აქვს. კაბინის კარის ჩაკეტვა და მისი გაძლიერებული დაცვა 11 სექტემბრის ტერაქტის შედეგია, რაც იმას გულისხმობს, რომ კაბინაში არ უნდა იქნეს დაშვებული არაუფლება მოსილი პირი. გამტაცებლები, ვისაც კაბინაში შეღწევით, მისი მასობრივი განადგურების იარაღად გადაქცევა შეუძლიათ. ამიტომ შემოიღეს წესად გაცილებით დაცული კარის გამოყენებაც. დღის სხვა სიახლეებზე რეკლამის შემდეგ მოვიყვებით, ასე რომ დარჩით იმედზე.